გრძელდება ჩვენი პირდაპირ რეპორტაჟი ბორის ბაიჭაძის სახელობის დინამო არენადან, სადაც რამდენიმე წუთში განახდება UEFA-ს ჩემპიონთა ლიგის 2013-14 წლების მესამე საკვალიფიკაციო ეტაპის პირველი შეხვედრა. საქართველოსა და რუმინეთის ჩემპიონები არიან ერთმანეთის პირისპირ დინამოს ტიაუას წინააღმდეგ. პირველი 45 წუთის შემდეგ ანგარიში 0-0-ია, საკმაოდ დაძაბული, საკმაოდ საინტერესო შეხვედრა. მცირე ტერიტორიულ უპირატესობას ფლობდნენ ეს ფეხბურთელები, რომლებიც გამოდიან უკვე მოედანზე, ჩვენი სტუმრები, რუმინელები, მაგრამ დინამოს ჰქონდა რამდენჯერმე ძალიან კარგი შანსი გოლის გატანის და სულ მცირე დააკდა დინამოს ფეხბურთელებს. იმედია მეორე ტაიმში დუშან უფრინი ძალიან ბევრ რამეს შეცვლიდა სასიკეთოდ დინამოსათვის და სასურველ შეხვედრას იხილავს ქართველი გულშემატკივარი. სტადიონზე დამსწრე კომაკი, რომელიც მრავლად არის და დროის ამ პერიოდში ივლისის ბოლოს ალბათ, როდესაც სკოლა არ არის, ინსტიტუტებში დასვენება ძალიან ბევრი შვებულებაშია, ძალიან ბევრი ადამიანი გასულია ქალაქიდან. მაინც საკმარისი გულშემატკივარი მოვიდა და მადლობა ყველა იმ გულშემატკივარს, ვინც მოვიდა და დინამოს უჭერს დღეს მხარს. დღეს დინამოს მხარდაჭერა ნამდვილად ჭირდება, როგორც უშუალო ტრიბუნიდან, ასევე ტელეეკრანითანაც ალბათ ძალიან ბევრი გულშემატკივარი კომაგობს თბილისის დინამოს და იმედია მეორე ტაიმში დინამოს ფეხბურთელები გააკეთებენ ყველაფერს იმისათვის, რომ კიდევ უფრო საინტერესო შეხვედრა გამოდგეს და კიდევ უფრო კარგი და რაც თავრე სასურველი შედეგი დასრულდეს დინამოსათვის აღნიშნული მატჩი. ცვლილება მზადდება რუმინელთა შემადგენლობაში. გაბრიელ იანკუ შემოდის ნიკოლაე სტანჩუს ნაცვლად. ყვითელი ბარათი ჰქონდა სტანჩუს პირველ ტაიმში, ხოლო რაც შეეხება გაბრიელ იანკუს მე-80 ნომერი, ის გახლავთ ნახევარმცველი, ძალიან ახალგაზრდა, სხვადასხვა 19 წლის გახლავთ, ხოლო და კონსტანციის ვიტორულიდან გადმოვიდა ეს ფეხბურთელი სტიაუას შემადგენლობაში და აგვე გეტყვით, რომ კონსტანციის ვიტორული აქ ვისარგებლებს შემთხვევით ეს არის კლუბი, რომელიც დაარსა გეორგე ჰაჯიმ, თავის დროზე სტიაუას ლეგენდამ და რუმინული ფეხბურთის ლეგენდამ 2009 წელს და უკვე რუმინეთის უძლიერესთა შორის არის ეს კლუბი. მას აქვს იქვე საფეხბურთო აკადემია და ორი გუნდის გაერთიანებით სწორედ ეს გუნდი შეიქმნა იმ მხარეში, სადაც დაიბადა, სადაც გაიზარდა ჰაჯი, მან დაარსა სწორედ საფეხბურთო კლუბი და ეს სწორედ ამ კლუბიდან არის გაბრიელ იანკუ. რაც შეეხება სხვა ფეხბურთელებს, მე შეგახსენეთ გუნდების შემადგენლობებს და დავიწყებ დინამოთი, რა თქმა უნდა. მეკარე ნომერი 77 გიორგი ლორია, 4 უსტარიცი, 6 გივი კვარაცხელია, 7 გიორგი სეთურიძე, 8 ლევან ხმალაძე, 9 ჯაბადვალი, 10 გიორგი მერებაშვილი, 16 დავით კურკველია, 19 ელგუჯა გრიგალაშვილი, 28 ჩისკო, 32 დარკო გლიშიჩი. თადარიკი თორნიკე ზარკუა მეკარე 25, 5 დავით ხოჭოლავა, 12 დავით ხურცილავა, 15 გიორგი პაპავა, 21 დორინ გოგა, 30 გიორგი გველესიანი და 99 პატრიკ გუშან უფრინი გუნდის მთავარი მწვრთნელი. სწრაფად რუმინელთა შემადგენლობა მეკარე ნომერ 12 ტატარუშანუ, 4 შუკალა, 5 პინტილი, 10 ტანასე, 14 ლატოვლევიჩი, 17 გეორგიევსკი, 21 ჩირიჩესი, 23 ნომერ მოთამაშე სტანჩუს ნაცვლად, მე-80 იანჩუ ალბათ უფრო სწორად, 55 ბურჩიანუ, 77 პოპა და 90 ნიკოლიჩი. ვინც შემოვა რუმინელთა შემადგენლობიდან, გეტყვით მათ აუცილებლად სხვა მხრივ კი ესეთი განსაკუთრებული ფიგურა ეხლა სტიაუას საადარიგოს გამზე ნამდვილად არ არის. პიჯაკი გაიხადა უკვე დაცხა როგორც ჩანს. საკმაოდ ემოციური თამაშია რუმინელთა მთავარ ფულს, იგი კი გახლავთ ლავრენციო რეგენკამფი. ავსტრიელი საჭთა ბრიგადა რობერტ შორგენჰოფერის ხელმძღვანელობით. ეს რაც შეეხება შემადგენლობებს, საჯებს დაიწყო შეხვედრის მეორე ნახევარი დინამოს ფეხბურთელების შეტევაზე. შეიძლება დარტყმა ვერ მოახერხეს ჯერჯერობით დინამოს ფეხბურთელებმა, კიდევ ერთი მცდელობა დარტყმა ბურთი მოხდა იქ ერთ-ერთ ფეხბურთელს და მეკარის მიუვიდა საკმაოდ სუსტი შესწდა სიძლიერე დარტყმის კვირკველიას დარტყმის შემდეგ, რომელიც მოხდა მეტოქეს და ბურთმა დატოვა მოენდის ფარგლები. მას ასე ორი დიდი ისტორიის მქონე გუნდი საქართველოსა და რუმინეთის მრავალგზის ჩემპიონები, მრავალგზის თასის მფლობელები ერთმანეთის წინააღმდეგ და იმედია მეორე ტაიმში საქართველოს ჩემპიონი გაცილებით უკეთ ითამაშოს. მე აქვე მინდა ანონსის სახით გითხრათ შესვენებაზე, ვინც მიადევნა თვალყური გეტყვით, რომ დღეს 22 საათზე რეჟისორ გოგი თორაძის ტრილოგიის მესამე ფილმის პრემიერა არის. აქამდე მაყურებელმა იხილა ფილმები ქართულ რაგბსა და კალათბურთზე, ისტორიაზე. დღეს კი ფილმში ჩვენი ფეხბურთი მოთხრობილია ქართული ფეხბურთის საუკუნოვანი ისტორია. ფილმის შექმნაში რეჟისორთან ერთად რეჟისორი მადლობას უხდის საფეხბურთო კლუბ თბილისის დინამოს, სპორტის სამინისტროს, საზოგადოებრივ მაუწყებელს და მე აქვე გეტყვით, რომ აი ამ საფეხბურთო ძალიან საინტერესო ფილმის ჩვენი ფეხბურთის წამყვანი გახლავთ ლეგენდარული ადამიანი კახი კავსაძე და თავის მხრივ მისი მოთხრობილი ქართული ფეხბურთის ისტორია ძალიან საინტერესო, ასე რომ ამ მატჩის დასრულების შემდეგ კიდევ ერთხელ გადავავლოთ თვალი
ქართული ფეხბურთის ისტორიას ფილმში ჩვენი ფეხბურთი. დაუბრუნდეთ ახლა თავიდან ბოლომდე შეხვედრას, ჩავერთოთ ჩვენ შეხვედრაში და იმედი ვიქონიოთ. კიდევ ერთხელ უნდა გავიმეოროთ, რომ ყველანი ერთად ვქომაგობთ დღეს თბილისის დინამოს, ეს თბილისია. თუ საქართველოს ნებისმიერ ქალაქში ნებისმიერი გუნდის კომაგი დღეს მხოლოდ და მხოლოდ თბილისის დინამოს გულშემატკივარია, ისევე როგორც იქნება ეს ხუთშაბათს და ყველანი გორის დილოს კომაგები ვიქნებით ერთად და ერთად ვქომაგებთ სწორედ ამ გუნდს, რომელიც ევროპის ლიგაზე ასპარეზობს. აქ დინამოს ფეხბურთელთა იერიში მარჯვენა ფრთიდან მერებაშვილი ზედმეტი იყო. დაატოვებინეს ბურთი პირველ ტაიმში ასევე იყო ყვითელი ბარათები მე გითხარით რომ მოედნიდან გასულ ნიკოლაე სტანჩუს ქონდა ყვითელი ბარათი მიჰაი პინტილის სიმულაციისათვის აქვს ასევე ყვითელი ბარათი და ელგუჯა გრიგალაშვილს დინამოს მხრიდან აი ეს სამი ყვითელი ბარათი იყო პირველ ტაიმში უხეში თამაში ნამდვილად არ არის სამაგიეროდ არის ძალიან დაძაბული და ხშირ შემთხვევაში ფეხბურთელები რაღაც ზღვარზე არიან შეიძლება ითქვას მისული ემოციის ზღვარზე და გამოხატავენ ამ ყველაფერს ძალიან აქტიურად. ეს არ არის საჭირო, განსაკუთრებით დინამოს ფეხბურთელთან მხრიდან არანაირი პროვოკაციას არ უნდა აკეთოს დინამო, აქ ჯარიმა და გვიანიშნა კიდეც. საჯმა საბოლოოდ დაჯარიმდნენ ამ ეპიზოდში მერებაშვილის წინააღმდეგ. თემურ ქეცფაია, არჩილ არველაძე, სოსო ჭედია, კიდე ვეღარ მოვასწარი მათი დანახვა ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელი ფედერაციის სპორტული დირექტორი მთავარი მწვრთნელის ასისტენტი ადევნებენ თვალყურს რა თქმა უნდა დღეს ინტერესი მატჩისადმი ძალიან დიდია და მთელი საფეხბურთო საზოგადოება გულშემატკივრების სპეციალისტები სტადიონზე ან ტელეეკრანებთან არიან სახიფათო ჩაწოდება გამოიტანეს ბურთი რუმინელმა მცველებმა კიდევ ერთი შეტევა ამჯერად უკვე მარცხენა ფრთიდან და არკო გლიჩიჩი არის შეიძლება ჩაწოდება კიდევ ერთი სრულმოძრაობა ახლა ჩააწოდა ბურთი საბოლოოდ ახერხებენ რუმინელი ფეხბურთელები სიტუაციის განმუხტვას და მარცხენა ფრთიდან არ მოიგერიეს ბურთი გამოტანას ცდილობდნენ თუმცა იქვე დაკარგეს და დინამოს აქვს შანსი ნორმალური კომბინაცია მეტოქის ნახევარზე წარმართოს თუმცა უსტარიცი შეცდა და კონჩეტევა დინამოს კართან მარცხენა ფრთიდან უტევენ რუმინელი ფეხბურთელები სახიფათო იერიში ჩაწოდება საჯარიმოში პოპას დარტყმა არაზუსტი. აი ეს იყო შეცდომა. ეს იყო ცენტრალური მცველის შეცდომა, რომელიც იყო წასული წინ, რომელმაც დაკარგა ბურთი და ამას მოყვა უსტარიცის შეცდომას მოყვა აი ეს მთელი შეტევა, რომელიც საკმაოდ სახიფათოდ განავითარეს. რუმინელმა ფეხბურთელებმა და დაასრულეს კიდეც კარში დარტყმით 77 ნომერი ადრიან პოპას დარტყმა არაზუსტი გახდათ. ვერ შეინარჩუნა ბურთი დინამო მეტოქის ნახევარზე ისევ ჩვენს ნახევარზეა ცოტა მეტი ყურადღება არის საჭირო და ასე ბურთს ყველა მოიგერიებდა როგორც ახლა ლორიამ გააკეთა და ალბათ ან უსტარიცი ან კვირკველია უფრო ყურადღებით უნდა ყოფილიყო ეს სიტუაციაში და მათ მოეგერიებინათ ბურთი ლორიას თავარი მოვალეობა თავის მოედანზე ყოფნა არის მეკარის მოედანზე ყოფნა და არა ესე გამოსვლა როცა არ არის საჭირო და ბურთების მოგერიება იაქვე გეტყვით რომ ტრანსლაციის სპონსორია ევროპაბეთი წარმოგიდგენთ ცხენების დოხს როგორც ლაივს ასევე ვირტუალურს განათავსეთ Sony და ისიამონეთ სანახაობით აუტი დინამოს კართან აუტი მოწოდება მაღალი მოიგეს ბურთი რუმინელებმა შემდეგ დარტყმის საშუალებას არ აძლევენ უკან გადაცემა საკმაოდ აქტიური იყო ლატოვლევიჩი პირველ ტაიმში სწორედ მას ჰქონდა ბურთი და სახიფათო კონტროლში ისევ არ გამოვიდა სახიფათო კონტროლში ბურთი არ მივიდა არჩისკომდე დვალმაც იბრძოლა მაგრამ ვერ მოახერხა ბურთის მიღება და რუმინელი ფეხბურთელების საკუთარ ნახევარზე მეორე ტაიმში ახლა მათ ესეთი თამაში აძლევს ხელს მათ თავარია მათთვის ახლა მთავარი ბურთი შეინარჩუნოს და დინამომ არ უნდა მიცეს ბურთი რაც თავარია მეტოქეს და თვითონ უნდა აკონტროლოს სიტუაცია და თვითონ უნდა შექმნას სახიფათო მომენტი ალბათ თბილისის დინამომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რადგანაც 0-0 ეს შედეგია რომაც არაფერი არ სრულდება ამით რა თქმა უნდა ძალიან შორს არ ამაზრისგან მაგრამ ყოველ შემთხვევაში საკუთარ მოედანზე გატანილი გოლი და რაც მთავარია არ გაშვებული ბურთი საკუთარ კარში ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ერთი კვირის შემდეგ რუმინეთის დედაქალაქში თამაში გაიმართება გადაწყდა ამაზეც იყო საუბარი თავარ არენაზე რუმინეთის თავარ არენაზე საკმაოდ კარგ სტადიონზე ახალი სტადიონია ნაციონალური სტადიონი და იქ როგორც ჩვენმა რუმინელმა კოლეგებმა განაცხადეს ელოდებიან ძალიან ბევრ გულშემატკივარს ტიაუას საკომაგოდ ისინი მოვლენ და უკომაგებენ თავის საყვარელ გუნდს აქ სწორედ ტიაუა არის შეტევაზე ნიკოლიც არის შანსი უსტარიცმა და აუტი პოპა მოაწოდა სწრაფად ჩვენს ნახევარზე არიან რუმინელი ფეხბურთელები ბურჩიანუს გადააქვს თამაში მარცხნივ
ეს ფეხბურთელი ძალიან აქტიური იყო კიდევ ხოლმე ლატოლევიჩი შორიდან დაარტყა ლორია ზუსტად ხდება ბურთს მაგრამ სწრაფად თამაში ბურთი ვერ შეყავს ეხლა უბრალოდ ორი ფეხბურთელია წინ და მათი მისამართით გაგზავნა თამაშგარეში ყოფილა ჩისკო ამაზეც ხურად ღება არის საჭირო რადგანაც ხედავდა ის რომ ლორია პირდაპირ აპირებდა მეტოქის ნახევარზე ბურთის გაგზავნას და ალბათ ჩისკოს უნდა გაეკონტროლებინა თავისი პოზიცია და თამაშგარე მდგომარეობაში არ დარჩენილიყო ქარია ძლიერი კიდევ ერთხელ ვიმეორებდა ეს მოედანზე ჩანს ალბათ სხვადასხვა ნივთები პარკები ქაღალდი და რა ვიცი რა ცელოფნები ალბათ უფრო ზუსტია ბურჩიანო რუმინელები გადადიან შეტევაზე მარჯვენა ფრთა მათ შეტევისა არაზუსტი გადაცემა და აუტი ისევ აუტი ამჯერადაც დინამომ უნდა მოაწოდოს მოედნის ცენტრთან ახლოს არის ბურთი ვირკველია გააკეთებს ამას ოპა ნიკოლიჩი კარგი გადაცემა გამოვიდა შესვლა შემოსულ იანჩუს მისამართით ჩაწოდება საჯარიმოში ვირკველიას გამოაქვს თავით ბურთი აი ეს რაზეც საუბრობდი პირველ ტაიმში ცივცია ძალიან დიდი ყველა იმ ფეხბურთელს შორის რომელიც თავს იცავს ასეთ სიტუაციაში და ორი ფეხბურთელი ძირითადად შეება დვალი ჩისკო აი ამ ფეხბურთელებს შორის არავინ სახიფათო დარტყმა და გადარჩა მეკარე მოიგერია როგორც ჩანს მეორე ტაიმის სასურველი სცენარით ვერ დაიწყო თბილისის დინამო ურთრუმინელი ფეხბურთელები ფლობენ მათიერიში შევიდა საჯარიმოში ჩაწოდება ძელს ხდება ბურთი მახვილი კუთხიდან გაიგზავნა ბურთი დინამოს კარის მიმართულებით ლორი აკონტროლებდა სიტუაციას ძელს მოხდა ბურთი და ეხა ჩისკოს კონტრიერში ვინმე უნდა დაეხმაროს ეს არის ჯაბადვალი ერთი შეხებით გადაცემა ცუდი არ იყო გლიშიჩი უნდა მოიპოვოს ბურთი საჯარიმოში შევიდა ვერ დაარტყა სრულმოძრაობა დაკარგა ბურთი საბოლოოდ რა კარგი შანსი მიეცა დარკო გლიშიჩს ამ სიტუაციაში მაგრამ ვერ შეინარჩუნა ბურთი და არ იყო ძალა შეიძლებოდა ალბათ გაცილებით უკეთესად ეხლა ამ სიტუაციაში მიიღო ბურთი გლიშიჩმა ერთი მოძრაობა და აი აქ ფეხი დაუწდა თითქოს და ვერ მოახერხა დასარტყმელ პოზიციაზე გასვლა არა და შეიძლებოდა ამ სიტუაციიდან კარის მიმართულებით ზუსტად ბურთის გაგზავნა სობაში 11 წუთი უკვე მეორე ტაიმის დაწყებიდან გავიდა ანგარიში 0-0-ია. კვირკველია. ხმალაძე. მერებაშვილი ჯარიმა ისო მერებაშვილის წინააღმდეგ ჯარიმდებიან რუმინელი ფეხბურთელები და აი ამ სიტუაციაში ალბათ ჩაწოდება შესაძლებელია ცვლილება კიდევ ერთი რუმინელთა შემადგენლობაში მოედანზე შემოდის 25 ნომერი თუ ახსნები კი 25 ნომერი ეს არის იტალიელი ფეხბურთელი რომელზეც მე საუბრობდი ფედერიკო პიოვაკარი 28 წლის იტალიელი რომელიც საფეხბურთო სკოლის ინტერის აღზრდილია მაგრამ სულ განათხოვებული ყავდა ინტერსაც და სამპდორიასაც ბრეშა ნოვარა გროსეტო გასულ სეზონში იყო იმ გუნდში რომელიც სერია B-დან გავარდა გროსეტო აქ ჩაწოდება მაღალი თავით დარტყმა და მეკარე თამაშობს კარგად ამ სიტუაციაში ნახოთ რა წარმოადგენს ფედერიკო პიოვაკარი შედარებით უფრო ტანდაბალია სტეფან ნიკოლიჩის ტიპიური ცენტრალური ტარანის ტიპის ფორვარდი იყო და ოდნავ განსხვავებული უნდა იყოს წესი თავისი აღნაგობის მიხედვით პიოვაკარი ნახოთ მეორე წლება განახორციელა უკვე ლაურენციო რეგენკამპმა და ჯერჯერობით არც ერთი მისმა ვიზავი დუშან უხრინმა საფათო ჩაწოდება დარტყმა და თვითოვებს მოედნის პარკს შეჯახება იყო ორი დინამოელი მეკარე და ხედავთ რა დღეშია უხრინი ორია და კვარაცხელია იყვნენ გაზონზე კვარაცხელია სწრაფად წამოდგა არაფერი არ იყო ლორე შეეჯახა უბრალოდ კვირკველია ამ სიტუაციაში აი დაინახეთ
დასრებაზე დაასწრეს რუმინელებმა ჩვენ მცველებს. ლორიას ტრამვა სასურველი ნამდვილად არ არის. შემატკივარი კიდევ ერთხელ ეს რა ეპიზოდია. თუ წამოდგა თორნიკე ზარქო არც ისე შვიდათ არის ყველაფერი როგორც ჩანს. მგონი არაფერიაო სწორედ ესეთი იყო ექიმების ვერდიქტი და ლორია შეძლებს თამაშის გაგრძელებას. საათია დაახლოებით გასული სათამაშო დროის ანგარიში კი 0-0. აი ეს ეპიზოდი სახეში მოხდა კი გლიჩის ბურთი იქ შეცდომა იყო რა თქმა უნდა ამ ეპიზოდში პინტილის ერთი მოძრაობა და აი აქ რომ არ დაცდენოდა ფეხი ან უკან დაეგორებინა. ძალიან ემოციური კადრი ბუნებრივია და ყველაფერი ნათელია დუშან უხრინის რეაქციიდან. ტკივა ხელი აშკარად დინამოელთან მეკარეს იქ საჯიც არის საკმაოდ გაიწელა პაუზა. წამოდგა ლორია აპლოდისმენტებით ეგებება მას. ქართველი გულშემატკივარი და სწორედ მას შეყავს ბურთი თამაში. ძლიერი დარტყმით გაგზავნა მან ბურთი წინ აქ ბრძოლა ბურთისათვის ჩისკომ უნდა იბრძოლოს მოიგო კიდე შევიდა საჯარიმოში და ბოლო მომენტში წაართვეს ბურთი დარტყმა და ბურთი გარედან ხდება რა ხდება პენალტი ხელი თამაში დააფიქსირა საჯმა და 11 მეტრიანი საბოლოოდ იქ მარჯვენა ფრთიდან ჩაწოდება სწორედ ხელზე მოხდა ერთ-ერთ რუმინელ ფეხბურთელს და 11 მეტრიანი აი განმეორებით ეხლა ყვითელი ბარათი ერთ-ერთმა რუმინელმა მიიღო განმეორებით ეს ეპიზოდი და ყოჩაკ ჩისკო რომელიც არ გამოეთიშა ბრძოლას შევიდა ერთ-ერთზე დაასწრეს შემდეგ აი განმეორებით რამდენად გამოჩნდება ეს ეპიზოდი როდესაც ჩისკომ ითამაშა ძალიან კარგად და ეგ არის ეპიზოდი შემდეგ მოდი ჯერ პენალტს მივადევნოთ თვალყური რაც ყველაზე მთავარია და შემდეგ განმეორება არსად წავა 61 წუთი ჩისკო მის წინააღმდეგ ჩიპრიან ტატარუშანუ დინამოს ესპანელი ლეგიონერი. ძალიან მნიშვნელოვანი ეპიზოდი. ჩისკო გამორბენი დარტყმა და აიღო მეკარემ. გამოიცნო კუთხე რუმინელმა მეკარემ და რა შანსი გაუშვა ახლა თბილისის დინამომ, რა შანსი. ცუდად და ძალიან ცუდად და ჩისკო. ძალიან ცუდად არც ადრე არ წავიდა მეკარე ბურთის დარტყმის მერე წავიდა. და უკვე ლორიამ გადაარჩინა თავისი გოლი. დინამოს ტატიანმა პენალტისმა ვერ გაიტანა პენალტი. ეს იყო იდეალური შანსი გოლის გატანისათვის აი ამ სიტუაციაში ლატოვლევიჩ მიუღია იქ ყვითელი ბარათს. რომელსაც როგორ შანსი სწორედ მას მოხდა ხელზე ამ საჭთან კამათისათვის, თუმცა ამას უკვე არსებითი მნიშვნელობა აღარ აქვს. რა შანსი ვერ გამოიყენა ჩისკომ. ძალიან ცუდად დაარტყა, იქ არ ვიცი რა სელოდა, მაგრამ დარტყმის მომენტში იმდენად სუსტად იყო დარტყმა განხორციელებული, მეკარემ მოასწრო რეაგირების მოხდენა და დაიჭირა ბურთი ხელში. გლიშიჩი. დვალი მარჯვნივ შეიძლება მერებაშვილის მისამართი. უფრო უკან გაკეთა გადაცემა და დინამოს ფეხბურთელები გადადიან შეტევაზე. სეთურიძე ჩაწოდება საჯარიმოში, მეკარე ვერ გამოდის. და ერთმანეთს უშლიან ხელს დინამოს ფეხბურთელები დარტყმის დროს. ერთმანეთს უშლიან. ჩისკო და გრიგალაშვილი. რუმინელები მარცხენა ფრთიდან. დინამოს შემადგენლობაში ალბათ უკვე
ცვლილებების დროს დადგა 63 წუთია და უნდა შეცვალოს უხილმა რამე. შორიდან დარტყმა და 0-1. ვერ გაიტან გაგიტანე ძალიან მარტივი საფეხბურთო ლოგიკაა, რაც ამ შემთხვევაში ჩვენს წინააღმდეგ იმოქმედა. 61-ზე ჩისკომ ვერ გაიტანა პენალტი, 64-ზე გაუშვით გოლი. შესვლაზე შემოსული ფეხბურთელი იანჩუ. ვერავინ ვერ შეუშალა ხელი. აქ მეკარის დადანაშაულება აბსურდია, ბურთი იმდენად ძლიერად, იმდენად ზუსტად თან ეფარებოდა უსტარიცი ამ ბურთს. და 0-1. აი ხა ყველაფერი უნდა გააკეთოს, მაქსიმუმი უნდა გაიღოს დინამომ. ყველანაირ რისკზე უნდა წავიდეს იმისათვის, რომ დღევანდელი შეხვედრა შემოატრიალოს. ის რომ ასეთ თამაშებში საკუთარ მოედანზე გოლის გაშვება ძალიან ცუდია. ყველამ ძალიან კარგად იცის და ამაზე ზედმეტად მე აღარ ვიტყვი. დინამოს ფეხბურთელები დვალი იბრძვის ბურთისათვის, მოახერხა შენარჩუნება გლიჩიჩია უკან, თუმცა არაცალეს მას და აუტი არის, მარცხენა ფრთიდან აუტიდან მოაწვდიან ბურთს. დინამოს ფეხბურთი ალბათ პატრიკ ვუარი პირველი კანდიდატი შემოსვლისა, თუმცა არა, მანამდე სხვა ფეხბურთელი ემზადება, უბრალოდ ეს არ არის ფერატკანიანი და ნამდვილად ვერ ხედავ ვინ არის გრიგალაშვილი. აუტი კიდევ ერთი. ირკველი აწვის აუტიდან ბურთს. დვალი ვერ მოატრიალა დვალმა და საბოლოოდ დაარღვია თამაშის წესი. აი ჩემს ვენახსენე პატრიკ ვუოც მივიდა სათარიგოს კამთან და ალბათ ისიც შემოვა. სხვა არ ვიცი ხა. ის შემოყვანას გადაწყობს დუშან უხრინი ფაქტი ერთია, წინა ხაზია გასაძლიერებელი. შეტევა. აი ეს დარჩენილი დრო დინამომ უნდა გაატაროს შეტევაში და დინამომ მაქსიმუმი უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ ეს შეხვედრა სასურველი შედეგით დაასრულოს. დღეს წაგება არაფერ შეიძლება. ამით არ სრულდება ყველაფერი. კიდევ ერთხელ მეორე ეს ორ-რაუნდიანი ასპარეზობა კი ეს პატრიკ ვუო, თუმცა სხვა ფეხბურთელიც ემზადებოდა იქ შემოსასვლელად, შეიძლება ის გოლამდე ხურდებოდა ის ფეხბურთელი და შეიძლება რაღაც შეცვალა ამ შემთხვევაში უხრინმა. ფორვარდი, რომელიც დინამოში თავის მხოლოდ ოფიციალურ შეხვედრებში მესამე შეხვედრას ჩაატარებს, კოდივუარელი ფორვარდი, ის კვიპროსული ლიმასოლის აელიდან მოვიდა, მანამდე პორტუგალიის კლუბებში თამაშობდა. პირველივე შეხვედრაში გაიტანა დინამოს შემადგენლობაში, იმედია გაიტანს ამ შეხვედრაში. ვინ გადის? ჩისკოს ნაცვლად მოედანზე გამოდის ვუო. დღეს არ იყო ჩისკოს დღე აშკარად. არაფერი არ იცვლება, ბუნებრივია. ერთი ის არის, რომ ალბათ უფრო დიდი დვალიც მუდმივად ცენტრფორვარდის პოზიციაზე იქნება და იგივე პოზიციაზე ითამაშებს შეწყვილებული ფორვარდები იქნებიან პატრიკ ვუოც. თუმცა ეს ვარაუდია, მაგრამ სავარაუდოდ ასე იქნება ყოველ შემთხვევაში. აი ეს განლაგება ჯერჯერობით რაც არის, დინამოსი ალბათ ამის თქმის საფუძველს ვაძლევს. სიფრთხილეა აქ საჭირო და კუთხური არაფრისგან, კუთხური არაფრისგან. ყურადღება ელემენტარული საჭიროა. ხმოვდა მე-19 ნომერი პატრიკ ვუო. ნახოთ. მაღალი ჩაწოდება ბრძოლა ბურთისათვის. კვირკველი არ ვითამაშა, მაგრამ ბურთი ისევ რუმინელებს მივიდა. კიდევ ერთი ჩაწოდება უსტარიცია. აი ეს არის შეუთანხმებელი თამაში ელემენტარულად. არც ერთი რუმინელი აღარ იყო სიახლოვეს და უსტარიცმა ბურთი გადააგდო კუთხურზე. ბურჩანუ აწვის. კუთხურიდან ბურთს მარჯვენა ფრთიდან გუნდის კაპიტანი. მაღალი ჩაწოდება გამოიტანეს დვალი მეტოქეს ჩააბარეს კიდევ ერთი დარტყმა უკვე უსტარიც გამოაქვს
ამ შემთხვევაში ბურთის გამოტანა მხოლოდ არ არის სწორი გამოტანაა საჭირო დარტყმა კარიდან არ კუთხური და ამ ეპიზოდში გოლის ავტორმა გავრილიან ჩუმი თამაშა ძალიან კარგად მარტო მოიპოვა კუთხური წინა კუთხურიც ცველების სერიოზულ შეცდომას მოყვა გერდო ცეთურიძეს შემდეგ უსტარიცის და ეხლა მესამე კუთხური უკვე ზედიზედ მაღალი ჩაწოდება ბრძოლა ბურთისათვის მოიგეს რუმინელმა ფეხბურთელებმა დარტყმა კარიდან ლორია უნდა გამონახოს დინამომ ძალა და ყველა ფეხბურთელმა საკუთარ თავში რომ მაქსიმუმი გააკეთოს და შეუტიოს ვირკველია უსტარიცი არის საკუთარ ნახევარზე მარჯვნივ სეთურიძე ვუო მიიღო ბურთი მარჯვენა ფრთაზე კოდივუარელმა ნახოთ რა სიზავს ჯერჯერობით ჩააწოდა სუსტად საჯარიმოს მისამართით ეს ბურთი იოლად გამოიტანეს რუმინელ მომცველებმა აუტიდან ნაწყვიან დინამოელები ვირკველია მარცხენა ფრთაზე ლიშიჩი დაკარგეს ბურთი დინამოელებმა და აუცილებლია რუმინელები 70 წუთია 0-1 თბილისის დინამო აგებს საკუთარ მოედანზე. უსტარიცი. წინ გრძელი პასი. აი ხე გლიჩიჩი მიიღებს და შეიძლება ნორმალური კომბინაციის წარმოება უნდა მეთქვა, მაგრამ არ გამოვიდა, გამოიტანეს ბურთი რუმინელებმა. ნუ საბოლოოდ ხდება ის რომ ბურთით ისევ ისინერჩებიან, ბრძოლის შედეგად ისევ იქნა მოპოვებული აუტი. ეს გააკეთეს რუმინელებმა და არა თბილისის დინამოელებმა. ხმალაძე მიიღებს ყვითელ ბარათს უხეში თამაშისათვის. მეორე ყვითელი ბარათია დინამოელთა შემადგენლობაში. არა და 71 წუთზე ის პენალტი რომ გასულიყო შეიძლება აბსოლუტურად ყველაფერი სხვაგვარად წასულიყო. ასეთი შანსი, როდესაც ეძლევა თუმცა ამას გამოყენება უნდა. რუმინელმა ფეხბურთელებმა ისე შეიძლება ითქვას რომ თავენ სასურველ რიტმში გადაიტანეს თამაში. ბურთს ფლობენ დიდი ძალით შეტევაში არ გადადიან, მაგრამ მაქსიმალურად ცდილობენ ბურთი შეინარჩუნონ. და კუთხური მათ სასარგებლოდ. ბურთი ვერ დაიჭირა დინამომ, ეს არის ყველაზე ცუდი. რაც ნებისმიერ შემთხვევაში შეტევის წარმართვა სხვანაირად არ ხდება ბურთი. თუ არ შეინარჩუნეს დინამოს ფეხბურთელებმა, ხოლო და ეს სექტორი აქტიურობს, ეხლა ასე ჩანს ყოველ შემთხვევაში აქედან და ცოტა მეტი მხარდაჭერაც არის ახლა ამ სიტუაციაში. საჭირო სახიფათო ეპიზოდი და გადაიჭრათ. ეს იყო რეალური შანსი რუმინელთა კიდევ ერთი გოლის გატანის. მცველი შუკალა იყო ჩართული შეტევაში და თავით ახლო მანძილიდან ზუსტად ვერ დაარტყა. აი განმეორებით არის ეს ეპიზოდი ახლო მანძილიდან ვირკველიამ წააგო ორთაბრძოლა და ზუსტი არ გამოვიდა პოლონელი მცველის დარტყმა. ჯარიმა ვირკველია მარცხენა ფრთაზე გადავიდა მეტოქის ნახევარზე. წინ პასი ზოლა ბურთისა ბურთს ვერ ინარჩუნებენ. აი ეს არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ დინამოს მთავარი პრობლემა აი ამ სიტუაციაში. არც ერთი გააზრებული კომბინაცია არ ყოფილა. ის შეტევაც რომელსაც პენალტი მოყვა ის იყო გადაგდებული ბურთი და ერთი ფეხბურთელის ჩისკოს აქტიურობა მარჯვენა ფრთიდან. ძალიან კარგი შეტევა შეიძლება გამოვიდეს. დასრულდა ის შეტევაც და რუმინელი ფეხბურთელები ბურთით. ბოურჩანო ბურთით გუნდის კაპიტანი. მიუტანა ბურთი მარჯვენა ფრთაზე ამ სიტუაციაში. მიცველს გეორგიევსკის, შემდეგ მეკარის მისამართით პასი და ტატარუშანუ ძლიერად გზავნის ბურთს წინ.
ვირკველია. როდემდე აი ესეთი პასებით, ესეთი პასი ვისი მისამართიდან. ამას მცველები რომთაც სახით განან გაცილებით მარტივად იღებენ ნამბურს და შემდეგ უკვე მეტოქის ნახევარზე აგზავნიან. აი ესეთი გადაცემებით ძალიან ძნელია ნორმალური შეტევის ორგანიზება. და მით უმეტეს აი ესეთი თამაში, როცა არანაირი ბრძოლა არ არის, პირიქით რუმინელი ფეხბურთელები უფრო მეტს იბრძვიან. ისევ რუმინელთა იერიში და გამოიტანა იტალიელმა ბურთი კიდევ ერთი დარტყმა, კიდევ ერთი შანსი რუმინელების. მეორე ტაიმში დინამო მოიშალა განსაკუთრებით იმ გაცვლებული პენალტის შემდეგ. თუმცა არც მანამდე ცხიდა. ლორია დრო ძალიან ცოტა იმისათვის, რომ დინამომ სასურველი შედეგი დააფიქსიროს გერონდელ შეხვედრაში. ვუომ ვერ მიიღო ბურთი, აუტი არის, აუტი უნდა მოაწოდონ დინამოელებმა, სეთურიძე გააკეთებს ამას. ვუო წაიქცა ჯარიმა. ჯარიმა მარჯვენა ფრთიდან უნდა ჩააწოდოს ახლა თბილისის დინამოს რომელიმე ფეხბურთელმა და ეს არის შანსი სტანდარტული სიტუაციიდან, ასეთ სიტუაციაში, როდესაც არ მიდის კომბინაციური თამაში, ალბათ აი ესეთი ეპიზოდები ძალიან მნიშვნელოვანია და მაქსიმალურად უნდა გამოიყენოს თბილისის დინამომ. ნახოთ ახლა ამ სიტუაციას რა მოყვება. მარჯვენა ფრთიდან მაღალი ჩაწოდება დარტყმა ვერ მოხერხდა, კიდევ ერთი ისევ დინამოს ფეხბურთელები კვირკველია, კიდევ ერთხელ დააბრუნა ბურთი მეტოქის საჯარიმოში და გამოიტანეს ბურთი რუმინელებმა და მორიგი კონტრიერიში მათი შესრულებით. პასი მარჯვენა ფრთაზე რუმინელები ინარჩუნებენ ბურთს. პოპა რუმინელთა 77 ნომერი ორი ფეხბურთელია მის წინააღმდეგ და რუმინელმა შეინარჩუნა ბურთი ისე რომ ეს უკვე პოზიციურ შეტევაში გადავიდა. არ არის აქ ჯარიმა, არ არის ჯარიმა და შანსი დინამოს. მერებაშვილი ვერ გაუგოს ერთმანეთს მერებაშვილმა და ვუომ, თუმცა მანამდე მერებაშვილის წინააღმდეგ თამაშის წესი დაირღვა. სწრაფად არის. განახლება თამაშის საჭირო 76 წუთია უკვე. ვირკველია. უსტარიც. ლიშიჩი. აბსოლუტურად გაუგებარია ეს მოქმედებები, აბსოლუტურად. რომ მარტივად და ზუსტად თამაშია ასეთ სიტუაციაში საჭირო. ემოციისგან მე მგონი დუშან უხრინიც დაიღალა უკვე. პირველ ტაიმში მეორეს დებიუტში გაცილებით უფრო ემოციურად ხელმძღვანელობდა თავის გუნდს. ძალიან რთულია, როდესაც თამაშის შეცვლა ვერ ხერხდება და სასურველ რიტმში გუნდს ვერ გადაყავს თამაში. რა თქმა უნდა, მწვრთნელი ყველაფერს ცდილობს, ყველაფერს აკეთებს, ფეხბურთელებიც მაქსიმუმს აკეთებენ, მაგრამ არ გამოდის. აქ უკვე სხვა მიზეზებია. დვალი ამდენს არ აცლიან, ბუნებრივია საჯარიმოსთან ახლა ბურთის დამუშავება, გასწორება და დარტყმა ერთდროულად ძალიან რთული. 4 ფეხბურთელია რუმინელთა, 5 უკვე კონტრიერიზე, პოპამ ზედმეტი მოინდომა და დაკარგა კიდეც 3 ბურთი. ვირკველიამ საბოლოოდ ვერ გამოიტანა, მაგრამ ბურთი ხვდება რუმინელ ფეხბურთელს და დარტყმა კარიდან ლორიამ უნდა იჩქაროს უკვე 77 წუთი იწურება. მე მგონი ახლა დინამოელები ამზადებენ დორინ გოგას შემოსასვლელად. ეს არის რუმინელი ფეხბურთელი, რომელიც რამდენიმე დღის წინ ჩამოვიდა დინამოში, რომელსაც როგორც თვითონ დუშან უხრინი ამბობს, ძალიან კარგად იცნობს, რომელსაც შეუძლია გუნდის გაძლიერება და ნახოთ ახლა ძნელია რაღაც შეთამაშებაზე საუბარი ახალ თანატყუებელებთან, მაგრამ თუნდაც ინდივიდუალური თამაშის ხარჯზე შეიძლება რაღაცით გაამწვაოს რუმინელმა ფეხბურთელმა, რომელიც ალბათ სავარაუდოდ კი არა, ასეც არის, ძალიან კარგად იცნობს თავის თანამემამულეებს. სწორედ ეს ფეხბურთელია ჩვენს ეკრანზე დორინ გოგა. საერთოდ ეპიზოდი გამოიტანეს დინამოელებმა ბურთი, ვუო არის საკუთარ ნახევარზე ჩამოსული, მიიღო ბურთი. ერთ ფეხბურთელს გასდა, მაგრამ საკუთარ ნახევარზე აუტია.
ლორიას პასი უკვე. ძლიერი დარტყმით ლორია გზავნის, აქ ბრძოლა არის მოსაგები. იგებენ ქართველი ფეხბურთელები, გრიგალაშვილი თვითონ დაიძრა წინ. ნახოთ რას იზავენ დინამოელები. პასი და პასი არის ზუსტი საჭირო ამ სიტუაციაში. აქ მორიგი წვალება ძალიან ცუდმაც ატარებს უსტარეს. ძალიან ცუდმაც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შეცდომა ჰქონდა ამ ფეხბურთელს დინამოელთან მეოთხე ნომერს გამოცდილი ბასკი მცველი დვალი გადის. რაოდენობით ფორვარდებს არაძლიერებს. უხრინი დვალის ნაცვლად მოედანზე შემოდის გოგა. აქ გასაგებია რჩება ვუო ცენტრ ფორვარდად და ალბათ ან ცოტა სიღრმიდან ამ ფლანგიდან დაეხმარება მას გოგა. თუმცა ჯერჯერობით გოგა დარჩა წინ ერთადერთი ფეხბურთელი. მაღალი ჩაწოდება უსტარიც გამოაკურთი. აგდებს კუთხეზე უფრო სწორად. კიდევ ერთი მაღალი ჩაწოდება. ოჩახლიშვილი დაუტოვა ბურთი მეტოქეს, რომელმაც დაარტყა და რომ არა იქ მცველი გოლი გარდაუვალი იქნებოდა. ოჩახ ჭყალებში რა თქმა უნდა. ესეთ სიტუაციაში ბურთის დაგდება საჯერიმო მოედანზე, არ ვიცი რამდენად მისაღებია. დინამო თავიდან ბოლომდე აერია, ესეც თამაშის ნაწილია და ფსიქოლოგიურად მინდა არ უნდა გატყდეს და უფრო მეტი მოეთხოვება გულს, რომელსაც ესეთი ამბიცია აქვს. კიდევ ერთი შეტევა მარცხენა ფრთიდან ჩაწოდება და აბსოლუტურად ლოგიკური ორი თქმება. აბსოლუტურად ლოგიკური, ძალიან მიჭირს ამის თქმა, მაგრამ ეს ასე უნდა ყოფილიყო. ამდენ მომენტს დიაო არ აპატიებდა თბილისის დინამოს. ამდენ მომენტს არავინ არ გაპატიებს, არც ერთი გუნდი. მით უმეტეს ნორმალური გუნდი, რომელსაც აქვს გამოცდილება და აქვს კლასი, როგორც გამოჩნდა. და ხალხი დაიძრა გასასვლელისკენ. ჯერ დრო საკმარისია, მაგრამ მორიგი შეცდომა მარჯვენა ფრთაზე, ჩაწოდება ვერ ცენტრალური მცველები ვერ აზღვევენ, ვერ სამტენები და პრაქტიკულად დაუცველ კარში გატანილი გოლი. ხო. იანჩუ გატანილი გოლის ავტორი მე-80 წუთზე სასიამოვნოს ვერაფერს გეტყვით. დინამოს ფეხბურთელები. ჯარიმა იყო იქ ჩანს მსაჯმა ეს ყველაფერი დააფიქსირა და ჯარიმა შეასრულებენ ქართველი ფეხბურთელები. სასტვენის გარეშე არ უნდა შეასრულონ, გასაგებია. უნდა გაიბრძოლოს დინამომ ნებისმიერ შემთხვევაში აი ამდენი ხალხი რომელიც მოსულია. მერე ფეხბურთელები მხოლოდ სამური ხალხი არ და ხალხი მოვიდა, მაგრამ ვერ ხედავს იმას, რისთვისაც მოვიდა, ეს არის ყველაზე მთავარი. ის ჟინი, შემართება, რაც ქონდა რაღაც გარკვეული მომენტი დინამოს იყო ძალიან კარგი, მაგრამ მატჩის ბოლოს უნდა გამონახოს, ძალას შეძლოს ბოლომდე შეტევა. თუნდაც მინიმუმ ჯერ ერთი გოლის გატანა. რუმინელები ამზადებენ ცვლილებას, მცველი შემოყავს ფლორინ გარდოში. გარდოში შემოდის საყდენი მიჰაი პინტილის ნაცვლად. ისე რუმინელი ფეხბურთელები გადადიან შეტევაზე, მათი იერიში უსტარიც მეკარეს უბრუნებს ლორიას. ძალიან მძიმე გარმეორებითი მატჩი ელის თბილისის დინამოს. გლიშვიჩი მირკველია ჩაწოდება საჯერიმოში. არ თუ კარგად თამაშობენ რუმინელი მცველები, საჯერიმოს მისადგომთან გამოუგბურთი ხმალაძე, ვუო ინარჩუნებენ ბურთს ქართველი ფეხბურთელები, არა, ვერ ახერხებენ ამის გაკეთებას და რუმინელთა მორიგი კონტრიერიში. სამნი არიან რუმინელები კონჩეტევაზე. თამაშგარია
ცვლილება რომელზეც უკვე გითხარით არის იქ რაღაც გადაადგილებებს ანიშნა თავარ მაწვრთნელმა პინტილის ნაცვლად გარდოში ფლორინ გარდოში 24 წლის რუმინელი ფეხბურთელი დინამო დიდი ხანი არ იყო ჩემპიონთა ლიგაზე იცით ალბათ ის გარკვეული პერიოდი რაც თბილისის დინამო ვერ ახერხებდა ჩემპიონატის მოგებას შარშანგულმა გასულ სეზონში ტრიუმფით გაიარა საქართველოს ჩემპიონატი 2008-2009 წლების შემდეგ მოხდა ჩემპიონთა ლიგაზე და პირველი ეტაპის გავლის შემდეგ აი მეორე ეტაპზე საკუთარ მოედანზე ჯერჯერობით მარცხდება ეს ერთი კვირა რომელიც დარჩენილია თამაშამდე ბუნებრივია სერიოზული მომზადება ელის თბილისის დინამოს ეხლა ესე რადიკალურად ფეხბურთელს ვერ დაიმატებენ ეს გამორიცხულია შუა აი ამ პერიოდში ერთი რაუნდის ორი შეხვედრის შორის ეს ასეთი რამ არ ხდება აქ რუმინელი ფეხბურთელების კიდევ ერთი ერიში ორნი არიან ისინი შეტევაზეც რუ მოძრაობა კიდევ ერთი უსტარიცი არის აბსოლუტური სტატისტი დღევანდელ შეხვედრაში რამდენჯერ უნდა მოეთყუებინა ახლა გუნდის კაპიტანს უბრალოდ მან ზუსტად ვერ დაარტყა ვერ შეუშალა ხელი გურჩიანუს უსტარიცმა ამ სიტუაციაში კარგია დინამო ესე უნდა კი აუცილებელია გუნდის გამხნევება და თვითონ ფეხბურთელებმაც უნდა გააკეთონ მაქსიმუმი აი ესე ფეხბურთელს აქ ლორია ვერაფერს ვერ იზავდა ბურთი რომ ზუსტად წასულიყო კარის მმართველები. გამხნევება საჭიროა, მაგრამ ფეხბურთელებმაც მაქსიმუმი უნდა გააკეთონ. ცვლილება მზადდება დინამოს შემადგენლობაში. დავით ხოჭოლავა ემზადება მოედანზე გამოსასვლელად. მე საუბრობდი რომ ეს ერთი კვირა ძალიან მძიმე იქნება, გუნდს აქვს ურთულესი ამოცანა, როგორც არ უნდა დასრულდეს. დღევანდელი შეხვედრა გადასაჭრელი და ისევ რუმინელი ფეხბურთელები. ლორია არის მერამდე ბურთი აიღო დღევანდელ შეხვედრაში და მერამდეჯერ გადაარჩინა თავისი გუნდი. ეს რა თქმა უნდა ლორიას კარგი თამაშის დამსახურებაა, მაგრამ ეს ის სიტუაცია იყო, როდესაც ფორვარდსაც უკეთ შეეძლო თამაში. ძალიან ძნელია ამის თქმა, მაგრამ როდესაც ფაქტია, ეს უნდა ვაღიაროთ. მერებაშვილი, აკრიტელი ბარათია უეჭველი. ახლა შემოსული გარდოშია დამნაშავე. ერთადერთი ვინც ახერხებდა რაღაცის გამწვევებას, ეს არის ალბათ მერებაშვილი დღევანდელ შეხვედრაში. არა, სწრაფად კი გაითამაშეს დინამოელებმა, მაგრამ საჯმა გააჩერა თან ფლორინ გარდოში. აკვე გეტყვით რომ დღევანდელ ტრანსლაციის სპონსორი ევროპაბეტი, ევროპაბეტზე ჩართული ორი ახალი თამაში, პოკერბეტი, სადაც შეგიძლიათ განათავსოთ ფსონი მომგებიან კომბინაციაზე, ხელის მოგება წაგებაზე და მხოლოდ ევროპაბეტზე ხდება ფსონების მიღება, წამგებიან ხელზეც კი. დღევანდელი ტრანსლაციის სპონსორი ევროპაბეტი კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ მერებაშვილი რომელიც ყველაზე აქტიური იყო, გავიდა, შემოვიდა ხოჭოლავა. ნახოთ ბოლო წუთები 97 წუთია გრიგალაშვილი არა დაუტოვა ბურთი პარტნიორს დარტყმა და კვირკველიას დარტყმული ცოცხალ კედელში მყოფ ფეხბურთელს ხდება ისევ დინამოს ფეხბურთელები კვირკველია თამაშობს აკარგა დაატოვებინა ბურთი მეტოქეს უკან გადაცემა უსტარიცი ხმალაძე საოცარი პასი მეტოქეს პირდაპირ და კიდევ ერთი შანსი რუმინელი ფეხბურთელების ლორია თამაშობს კარგად ამ სიტუაციაში თუმცა პასი არ ვარგოდა ამ ეპიზოდში და დინამოს ფეხბურთელები თამაში რანაირია რუმინელი ფეხბურთელები სარგებლობენ იმით რომ დინამო ვერ ახერხებს ბურთის შენარჩუნებას მეტოქის ნახევარზე გადადის პრინციპში დიდი ძალით და შემდეგ კონჩეტევებს მართავს დინამოს ფეხბურთელები კი თამაშის დალაგებას და კომბინაციის თუნდაც ერთი კომბინაციის შექმნას ვერაფრით ვერ ახერხებენ ურჩანო მაჯნუ გააკეთა გადაცემა გიორგიევსკი
ძალიან კარგად თამაშობს გეორგიევსკი, აუარა გრიგალაშვილის გვერდი, შემდეგ ჩააწოდა ცუდად საჯარიმოში, იქ ერთადერთი დინამოელი ფეხბურთელი იყო, სადაც პასი გაკეთდა სეთურიძე, ხოჭოლავა და აუტ. გოგა რომელიც შემოვიდა, მაგრამ ჯერჯერობით დააძლელა ხა მას რაიმე მოთხოვა, ესე პირველივე თამაში დინამოს შემადგენლობაში ყოველთვის რთულია ასეთ სიტუაციაში შეთამაშების მხრივ გარკვეული პრობლემაა, მაგრამ ალბათ ამიტომ სეზონის სტარტზე მოსამზადებელი პერიოდის სტარტზე უნდა იქნას რაღაც გარკვეული მონახაზი ჩამოყალიბებული გუნდის, რომ სწორედ იმ გუნდმა ითამაშოს ევროთასებზე. პრინციპში ეს თამაში დინამოსათვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი და არ ვიცი გადამწყვეტი, საუბრობდი რომ დინამო გარკვეული პაუზის შემდეგ გახდა ჩემპიონი, ეს იყო დაბრუნება გუნდის ჩემპიონთა ლიგაზე. პირველი ეტაპი სუსტი იყო მეტოქე და ეს მეტოქე დაძლეული იქნა, მაგრამ ახლა უკვე არის მეტოქე კარგი ევროპული კლასის. მაინც საშუალო გუნდი, ეს არ არის გრანდებს ტიაუა მიეკუთვნებოდა თავის დროზე, მაშინ როდესაც თბილისის დინამო ძალიან კარგი იყო 80-იან წლებში, მაგრამ დღესდღეობით ცოტა სხვა არის. ტიაუა არ არის ის გუნდი, რომელიც ძალიან კარგად ვიცით ჩვენ, ძალიან ბევრი ისეთი გუნდი არსებობს, რომელთანაც უბრალოდ ძალიან რთულია თამაში, მაგრამ როგორც აღმოჩნდა იოლი დინამოსათვის არც რუმინელებთან თამაში გამოდგა. იყო ეპიზოდი, რომელიც შეიძლებოდა გადამწყვეტი ყოფილიყო, მაგრამ აი შეიძლებოდათი გამართლებით საუბარი ძნელია. ასეთ სიტუაციაში რაც დინამოს მოვიდა, ალბათ კიდევ უფრო უნდა სხვაგვარი გამختارიყო გუნდი, მეტი მობილიზაცია, მეტი მონდომება. არ ვიცი, ყველაფრის დადება, ჩადება, რომ თამაში სასურველი რიტმში გადაიყვანო და თამაში შემოატრიალო. 0-2 საკუთარ მოედანზე გუნდთან, რომელიც რეალურად მე ევროპელი სპეციალისტების აზრს მოგახსენებთ, იგივე ბუკმეკერების 4 წუთია დამატებული. 0-2 გუნდთან, რომელიც ფავორიტია საკუთარ მოედანზე 0-2 აგებს, ძალიან ძნელია მეორე შეხვედრაში მხოლოდ სასწაულის იმედად თუ იქნება დინამო, კიდევ ერთხელ გადარჩა თბილისის დინამო, ძელს ხდება ბურთი. კიდევ ერთხელ. მომენტებსაც თუ დავთვლით, ამდენადაც მწარი არ უნდა იყოს ეს სიმართლე, სტიაუას გაცილებით მეტი ქონდა. თუმცა არის გამართლებაც, რომ იმ პენალტის შემდეგ, ყოველთვის რაღაც სასურველია ესეთი რაღაც მოძებნა რა იყო კარგი, მაგრამ კარგი ძალიან ცოტა იყო. ეს ეპიზოდი, როდესაც აი ამ ეპიზოდში ახლო კუთხეში იგზავნებოდა ბურთი და ბურთი მოხვდა ძელს. მეორე პირველ ტაიმში ფლობდა სტიაუ უპირატესობას, მაგრამ განსაკუთრებით გაფუჭებული პენალტის შემდეგ სტიაუა უკეთესია. დინამოს აქვს ერთი კვირა მოსამზადებლად იმისთვის, რომ განმეორებით მატჩი ეცადოს და მოახდინოს სასწაული. მარჯვენა ფრთიდან დინამოელთა იერიში გოგა, სწორედ რუმინელი ახლა შემოსული ფეხბურთელი. ვერ გაუგა საფეთბალის დინამოს ფეხბურთელებმა და ბურთი ტოვეს მოენის ფარგლებს. დუშან უჰრინი, თამას სამხარაძე, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გია ჯიშკარიანი, იქვეა გელა ჭარტურია, ყველანი გამოჩნდნენ დინამოს სამწვრთნელო შტაბი. საინტერესოა მათი კომენტარიც ალბათ, რადგანაც გუნდის სამზარეულო მათ გაცილებით უკეთ იციან და გაცილებით უკეთ აქვს წარმოდგენა ის, რომ რა ხდება გუნდში და რის ხარჯზე. როგორც თვითონ ბატონი უჰრინი აცხადებდა, ის ძალიან კარგად იცნობს რუმინულ ფეხბურთს, იქ მუშაობდა წლების განმავლობაში, ძალიან კარგად იცნობს სტიაუას იმ ფეხბურთელებს, რომელთაგანაც მის გუნდში თამაშობდა რამდენიმე მისი ხელმძღვანელობით, მაგრამ ალბათ რაღაც ბოლომდე ან შესწავლილი ვერ იქნა ამ დინამოს ფეხბურთელებმა ვერ შეასრულეს ის, რაც საჭირო იყო. ამ ყველაფერზე უკეთ, რა თქმა უნდა, სწორედ ბატონი უჰრინი იტყვის მატჩის შემდგომ პრესკონფერენციაზე და ამ ყველაფრის შესახებაც თქვენ რა თქმა უნდა შეიტყობთ. მანამდე კი ისღა დაგვრჩენია, რომ სასწაულის იმედად ვიყოთ, სასწაულის, რომელიც ხანდახან ხდება, მაგრამ ეს უფრო მრავლის თქმელი ამ სიტუაციაში. ზეგ არის ორ დღეში გორის დილას შეხვედრა.
სპლიტში ჰაიდუკთან, ხორვატიის ერთ-ერთ საუკეთესო გუნდთან. მე მატჩის დასაწყისში ვთქვი, რომ მიმდინარეობს მოლაპარაკება, ის ადამიანები, ვინც პასუხისმგებელი ამაზე, ვინც აწარმოებს მოლაპარაკებას, მე დარწმუნებული ვარ, ყველაფერს გააკეთებენ იმისაც, რომ ეს შეხვედრა იხილოს, ვიხილოთ ყველამ ერთად, ქართულმა გულშემატკივარმა იხილოს და არ ვიცი, თუ არა უნდა იყოს, ჩემი აზრია ეს, იმედია გორის დილოს ფეხბურთელები შეძლებენ ხასიათის გამოკეთება ზოგადად ქართული ფეხბურთის გულშემატკივართათვის. ევროტურნირებზე დინამო, გორი, ქუთაისი, ზესტაფონი, მათი გულშემატკივარი ცალკე არ არის, ყველანი ერთნი ვართ, ყველანი ერთად ვართ და ყველამ ერთად უნდა უქომაგოთ ნებისმიერი ქართულ გუნდს, რომელიც წარმოადგენს საქართველოს მსგავს სიტუაციაში და მსგავს ტურნირებზე. დღეს უკვე იმ ადამიანმა, რომელიც ძალიან მრავლად მოვიდა ტრიბუნებზე, სტადიონზე უკვე ფაქტურად დატოვა. ტრიბუნები ძალიან ცოტანი არიან, შემოქმედები დარჩენილი და ეს არის ალბათ გაწმილება, რაც ამ ადამიანებმა მათ შორის ჩვენც ყველამ ერთად განვიცადეთ. დასრულდა შეხვედრა და დასრულდა რუმინელთა გამარჯვებით. 0-2 ასე დამთავრდა დინამოს კიაუა. იანჩუ გახდათ გატანილი გოლების ავტორები, უნდა იამაყოს ლაურენციო რეგენკამპმა, მან გამოიცნო ცვლილება, გამოიყვანა ფეხბურთელი მეორე ტაიმის დასაწყისში, რომელმაც 2 გოლი გაიტანა, დუბლი შეასრულა და მოაგებინა თავის გუნდს. მანამდე ჩისკომ ვერ გაიტანა პენალტი და გარკვეულწილად ეს იყო ის გადამწყვეტი ეპიზოდი და ის გადამწყვეტი მომენტი, როდესაც თბილისის დინამო გატყდა და ვეღარაფერი ვეღარ მოახერხა. მე დიდი მადლობა მინდა გითხრათ ყურადღებისათვის და გაცილებით უკეთესი იმედით და უკეთესი სურვილით მინდა დაგემშვიდობოთ მომავალ შეხვედრამდე. Vezi? Dăm mai tare emisia că nu au nimic pe Oliver. Auzi? 2, 2, 2, 10, 2, 3, 4. Da, că l-aștept pereche. Hai să facem niște probe de microfon. Da, pe numărul meu. De Digi, da, 0771. E foarte prost. Sună-mă pe numărul meu. Sună-mă pe numărul meu, personal. Și vorbești pe numărul meu. 0734.